ახლა კი ვისაუბროთ უნდა ბიზნესზე მსოფლიო პანდემიის გავლენის შესახებ, თუ როგორ აისახა ან აისახება კრიზისი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ბიზნესსა და კომპანიების საქმიანობაზე, მათ სტრატეგიულ გეგმებზე, ახალი დღესასწაულის ფარგლებში როგორ ასრულებენ კომპანიები მდგრადი განვითარების მიზნებს. ამ თემებზე უფრო მეტ გვეტყვის სალომე ზურაბიშვილი, ის გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ხელმძღვანელია. სალომე, შეგიძლიათ მოგზადეთ, შემოგვიერთეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. სტუმრობის ქვენს მაყურებელსაც დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მაყურებლისთვის, რომ არ გასცეს უცხო და უკეთ გავაგებინოთ გაეროს გლობალური შეთანხმების ქსელის შესახებაც, რომ უთხრათ, საქართველოს მისი წევრია, თქვენ წარმომადგენლები ძანდებით. აი ამ შეთანხმების ქსელის ძირითადი მიზნების შესახებ მოკლედ რომ უთხრათ და უკვე შემდეგ კონკრეტულ დეტალებზეც გადავიდეთ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. გაეროს გლობალური შეთანხმება არის მსოფლიოში ყველაზე მსხვილი კორპორაციული მდგრადობის ინიციატივა, რომელიც აერთიანებს ბიზნეს სექტორს. მსოფლიოში 10,000-ზე მეტი კომპანია არის გაწევრიანებული ინიციატივაში და ამ ინიციატივის მიზანი არის წახალისოს ადამიანის უფლებების, შრომის უფლებების, გარემოს დაცვის და კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებების სტანდარტების დანერგვა ბიზნეს სექტორში და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, შესრულებაც. ნებისმიერი კომპანია, ვისაც სურს, რომ ამ სტანდარტების შესაბამისად იმოქმედოს და განახორციელოს თავის საქმიანობა, შეუძლია რომ შეავსოს ონლაინ აპლიკაცია და გახდეს აღნიშნული საერთაშორისო ინიციატივის წევრი. შემდეგ უბრალოდ უნდა მოახდინოს ანგარიშგება ყოველწლიურად იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებს. ანუ ეს მხოლოდ ხელმოწერა არ არის, არამედ ასევე თავისი მონიტორინგის მექანიზმიც არის. სალომე, საინტერესოა საქართველოში რამდენად არიან კომპანიები დაინტერესებული, რომ გახდნენ გაეროს გლობალური შეთანხმების, ასე ვთქვათ, ნაწილი და გაიზიარონ ის პრინციპები, რასაც ეს ორგანიზაცია ატარებს. სხვათაშორის არიან ასეთი დაინტერესებული კომპანიები და ჩვენ უკვე 5 წელია ვმუშაობთ აქტიურად კორპორაციული პასუხისმგებლობის წახალისებაზე საქართველოში, განსაკუთრებით ბიზნესთან მუშაობის პროცესში. ვამახვილებთ ყურადღებას იმაზე, რომ რა თქმა უნდა ეს კარგია საზოგადოებისთვის, რომ შენ ამ სტანდარტებს ნერგავ, მაგრამ პირველ რიგში კარგია თვითონ ბიზნესისთვის, რომ ეს ბიზნესი იყოს უფრო მდგრადი და ყველანაირი რისკისთვის, რაც საზოგადოებაში გარემოში არსებობს, იყოს მსაც და გაუმკლავდეს ამ რისკებს. განსაკუთრებით COVID-ის დროს. მაგასთან დაკავშირებით გვაინტერესებს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ამ მდგრადობის შემარყეველი შეიძლება ითქვას, ეს პანდემია გახდა ძალიან ბევრი ბიზნესისთვის ძალიან დიდი პრობლემა შეექმნა, როგორც შიდა სტრუქტურის თვალსაზრისით, გეგმების თვალსაზრისით, ასევე ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა სამუშაოს გარეშე. აი ამ კონკრეტულად ამ შესახებ რომ ვიმსჯელოთ, რა პრობლემები წინაშე დააყენა ბიზნესი პანდემიამ და მაგალითად რა გადაწყვეტილებების მიღება დასჭირდა იმისთვის, რომ აღნიშნული პანდემიისთვის, ვთქვათ, ადეკვატური პასუხი გაეცა. კი, აი დავასრულებთ წინა კითხვას, ანუ საქართველოში 62 წევრი ყოფს დღესდღეობით დარეგისტრირებული გლობალურ დონეზე და ამ წევრების რაოდენობა იზრდება. წელს მარტო 30 წევრი დაგვემატა ინიციატივაში და ეს ახალი ინიციატივა მაინც საქართველოსთვის და ჩვენ ვცდილობთ პანდემიის პერიოდშიც კომპანიებთან ქონოდა ხანგრძლივი კონსულტაციები იმასთან დაკავშირებით, თუ რა გამოწვევები ჰქონდათ ჩვენს წევრ კომპანიებს და არაწევრ კომპანიებს ამ პანდემიის პერიოდში. რა გამოწვევების წინაშე დადგნენ? რა თქმა უნდა, საუბრობთ შრომის უფლებებზე, შრომის უფლებების მიმართულებით განსაკუთრებული გამოწვევის წინაშე დადგა ბიზნეს სექტორი, რადგანაც ზოგიერთ სექტორს მიადგა მათ საქმიანობას ძალიან დიდი ზიანი, ზოგიერთი კომპანია დაიხურა კიდევაც, ვერ გაუძლო იმ ვითარებას, განსაკუთრებით ტურიზმის სექტორი იყო ძალიან ისეთი მოწყვეტი ამ მიმართულებით და ხშირ შემთხვევაში კომპანიები ცდილობდნენ, რომ გარკვეული ანაზღაურება თანამშრომლებისთვის მიეცათ, 2-3 თვის ანაზღაურება, მაგრამ ის რესურსიც, რაც ჰქონდათ დაგროვებული, ისიც ამოეწყურათ. ჩვენ კი COVID-ის დროს განსაკუთრებული მდგომარეობა ჰქონდა და ბიზნეს ძალიან რთულად შეხვდა ამ ვითარებას, თუმცა აწი უფრო დავინახავთ ამ ეკონომიკურ შედეგებს და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ამ პროცესში ბიზნესიც თავის მხრივ დაფიქრდეს, როგორ შეუძლია რა თავისი საქმიანობა ის ადაპტირება მოახდინოს არსებულ მოთხოვნებთან და არსებულ ვითარებასთან, მაგრამ თავის მხრივ თავრობაც აუცილებლად უნდა დაეხმაროს ბიზნეს სექტორს ამ ვითარებაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი სავარაუდოდ დარჩება უმუშევარი. თან ჩვენ არ ვიცით რამდენად მეორე ტალღა წამოვა, რაც ნამდვილად სავარაუდო არის, რომ შემოდგომაზე და ზამთარში საერთაშორისო დონეზე ექსპერტები საუბრობენ, რომ შეიძლება მეორე ტალღას ველოდოთ კორონა. ხაი გაურკვევლობა არის პანდემიის მუდმივი თანდევი რეალ
მდგომარეობა და პროცესი შეიძლება ითქვას. სალომე, საინტერესოა კომპანიები ამ პერიოდის განმავლობაში რამდენად, რა თქმა უნდა, ის იყო დამოკიდებული მათ რესურსზე, მაგრამ ისევ და ისევ აი გლობალური შეთანხმების პრინციპების გათვალისწინებით რამდენად იყვნენ ორიენტირებული იმაზე, რომ მოეძებნათ ალტერნატიული გზები და ნაკლები ადამიანი, ნაკლები დასაქმებული ადამიანი დარჩენილიყო სამსახურის და ანაზღაურების გარეშე, აქ როგორი რეალობა იყო, რა თქმა უნდა, ის კომპანიები, რომლებიც აი ამ პრინციპებს იზიარებენ და არიან ამ შეთანხმების ნაწილი. საერთაშორისო დონეზეც ძალიან საინტერესო მაგალითები გვაქვს და გვაქვს ადგილობრივადაც საინტერესო მაგალითები ამ მხრივ. დავიწყებ საერთაშორისო დონეზე მულტინაციონალური საწარმოები, რომლებსაც უფრო მეტი შესაძლებლობა და რესურსები აქვს, ცდილობდნენ, რომ თავისი კონტრაქტორების საქმიანობას შეეწყოთ ხელი. კონტრაქტორები ხშირ შემთხვევაში მცირე და საშუალო ზომის საწარმოები ყავთ, მათ არ ჰქონდათ იმის რესურსი ხშირ შემთხვევაში, რომ გაეგრძელებინათ საქმიანობა და ის შეკვეთა, რომელიც მიცემული ჰქონდათ, წინასწარ გადაუხადეს საფასური, რათა მათ თავისუფლებ შეძლებოდათ თანამშრომლების შენარჩუნება. საერთაშორისო დონეზე მთავრობაც ძალიან დიდ როლს თამაშობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, დანიაში, სადაც სუბსიდირების პროგრამებით შემოვიდა და დაეხმარა კომპანიებს, რომ ანაზღაურება გადაეხადათ თანამშრომლებისთვის. რაც შეეხება საქართველოში თუ კომპანიებმა რა გამოსავალი იპოვეს, ზოგიერთი გადავიდა დისტანციურ მუშაობაზე და ამით დაზოგა ადმინისტრაციული რესურსი, თავისუფლებ თანამშრომელთა კმაყოფილებაც რა გაიზარდა, იმიტომ რომ ზოგს ურჩევნია კიდევაც განსაკუთრებით COVID-19-ის პერიოდში იყოს სახლში და სახლიდან იმუშავოს და რისკის ქვეშ არ დააყენოს თავისი ჯანმრთელობა და თავისი ოჯახის წევრების ჯანმრთელობა. ასევე იყო მეორე საკითხიც, რომ კომპანიამ ამით განაგრძო საქმიანობა, შეეცადა, რომ თავისი სერვისების დიგიტალიზაციაც მოეხდინა როგორც ასეთი და ისე მიეწოდებინა დაინტერესებული მხარეებისთვის და მესამეს მხრივ ადმინისტრაციული რესურსები როგორც ვახსენე დაზოგა. არიან ისეთი კომპანიები საქართველოში, რომელმაც მთლიანად შეცვალეს თავისი საქმიანობა და არსებულ მოთხოვნას შეუსაბამეს. აი მაგალითად პირბადეების დამზადება იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხოვნა და ამ მოთხოვნაზე უპასუხეს ასეთ ისე. სამე აუცილებლად მეკითხოთ შემდეგი, თქვენ როგორც ვიცით, გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელს არაერთი ვებინარიც ჰქონდა ამ მიმართულებით, საუბრობდით მოკლედ იმ გამოწვევებზე, ბარიერებზე და გადაჭრის შესაძლებლობ გზებზე. აი ამ ვებინარის მთავარი თემა, გარდა ამ სამთემსა, რა თემები იყო, რა პასუხები მოდიოდა ბიზნესზე, თქვენ დაიწყეთ ერთგვარად საუბარი, რომ რაღაც ალტერნატიული გამოსავალიც ნახეთ, მარიამაც ისაუბრა ამაზე, რა არის ეს ალტერნატიული გამოსავალი და მათი სამომავლო გეგმები, აი პანდემიიდან გათვალისწინებით როგორ რამ ხრივ შეიცვალა და ჩვენთან საქართველოში ზოგადად რა ვითარება იმკუთხეთ, ბუნებრივ საუბარად იმ კომპანიებზე, რომლებიც თქვენთან თანამშრომლობენ. კი, იყო გარკვეული კომპანიების ნაწილი ნამდვილად, რომელთაც ძალიან რთული ვითარება აქვს და ისინი ჯერჯერობით აი ცდილობენ ამ გამოსავლის ზებნას, ანუ არ მინდა რომ ძალიან ისეთი პოზიტიური სურათი შექმნა, იმიტომ რომ სინამდვილეში ასეთი პოზიტიური სურათი არ გვაქვს საქართველოში. მაგრამ არიან გამონაკლისი კომპანიები, რომელმაც შეძლეს ადაპტირება თავის საქმიანობას. ანუ ჩვენი ვებინარები სწორედ ამას ეხებოდა, როგორ გამოიყენო ის ვითარება, რა ვითარებაშიც ვართ, შესაძლებლობლად. ანუ როგორ გადააფასო შენი საქმიანობა, უფრო მდგრადად დანერგო. ან თუ ხედავ, რომ მაგალითად ესეთი სოციალური საკითხები, გარემოსდაცვითი საკითხები ხა, COVID-19 არის ჯანდაცვის საკითხი, რომელიც გარკვეულ ნაწილს ეხება მოსახლეობის, თუმცა კლიმატის ცვლილებას თუ შევხედავთ და თუ კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფები იქნება, ყველას ნამდვილად შეგვეხება და განსაკუთრებით ბიზნეს სექტორსაც. ამიტომ როგორ უნდა დანერგოს ბიზნესმა თავის საქმიანობა ისე, რომ ნაკლები გავლენა უარყოფით ისე გავლენა მოახდინოს როგორც გარემოს, ისე სოციუმზე, რა ამაზე ქონდა საუბარი და ასევე იმაზე, თუ როგორ შეიძლება რომ ინოვაციური პროდუქტების და სერვისების შექმნა მოახდინოს როგორც საზოგადოების კეთილდღეობის გათვალისწინებით, ისევე თავისი ბიზნესის ოპერაციების კეთილდღეობის გათვალისწინებით. აი ეს იყო და ძირითადად კომპანიების CEO-ები საუბრობდნენ ამ თემაზე, საერთაშორისო ექსპერტების ყოვდა ჩართული და ასევე ადგილობრივი ტრენინგები, კოუჩინგის სესიას კი ჰქონდა ბიზნეს სექტორისთვის. დიახ, ახლა სამომი თქვენ აღნიშნეთ საუბრის დროს კრიზისი, რომელიც დღეს შეიძლება არ ჩანს და ხვალდაზეკ შეიძლება უფრო მეტად ხილვად იქაჩნეს, ამ ხრივ რა რეალობა შეიძლება იყოს მოსალოდნელი შემდეგი თვეების განმავლობაში, როდესაც საუბრობთ ბიზნეს სექტორზე და ამ კრიზისის ფონზე როგორია ბიზნესების კორპორაციული პასუხისმგებლობის საკითხი, ზოგადად ეს კულტურა რამდენად არის ჩვენს ქვეყანაში ასე თქვა განვითარებული.
საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაგალითი რაც ვნახე იყო, როცა კომპანიები ერთმანეთთან დადგნენ გვერდში და იმათ ვის პროდუქციაზე და სერვისებზე მოთხოვნა გაიზარდა, დასჭერდათ დამატებით თანამშრომლები, ცდილობდნენ რომ დაესაქმებინათ თავიანთი პარტნიორი კომპანიები თანამშრომლები, რომლებიც დროებით უმუშევრები დარჩნენ. ამიტომაც აი ეს ერთად დგომა და პარტნიორული პროექტები იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ პერიოდში. მე ვიტყოდი, ძალიან რთულია იმის განსაზღვრა თუ რა იქნება მომავალში, ანუ ვერ განსაზღვრა ისეთი მდგომარეობა და ისეთი ვითარება არის დღესდღეობით, განსაკუთრებით COVID-19 რამდენად გავრცელდება კიდევ უფრო მოსახლეობაში, უკვე შემოდგომაზე ნაკლებად განჭრეტადია, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ შეიძლება რომ წამოვიდეს მეორე ტალღა. მეორე ტალღა იქნება ძალიან საბედისწერო მართლა კომპანიებისთვის და ძალიან დიდი მეტი მაქვს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პრევენცია მოახდინოთ ამ მეორე ტალღის წამოსვლის და რაღაცნაირად მეორეს მხრივ მზადაც დავხვდეთ. ეს მზად დახვედრა ცოტა პატარა გამოცდილება დავაგროვეთ. კი, გამოცდილება დავაგროვეთ და უკვე მიხვდა ბიზნეს სექტორი, რომ ნამდვილად თუნდაც იმ პატარა ცვლილებით, აი ვერასდროს ვერ წარმოგვედგინა ალბათ ზოგიერთ კომპანიას, რომ დისტანციურად მუშაობა შესაძლებელი იყო და აღმოაჩინეს, რომ პირიქით შესაძლებელი კი არა, შეიძლება პროდუქტიულიც იყოს უფრო ბევრად თანამშრომელი ამ დისტანციური მუშაობის პროცესში. შესაბამისად, ეს პირველი დარტყმა უფრო რთული იყო. ვფიქრობ, რომ თუ მოხდა და მეორე ტალღაც იქნება COVID-19, ამ შემთხვევაში უფრო მომზადებული შევხვდებით როგორც ბიზნეს სექტორი, ისე საზოგადოება. და ვიმედოვნებთ, რომ უფრო ნაკლები ადამიანი დარჩება სამსახურის და შემოსავლის გარეშე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, მადლობა შეხოსა და სალომე ზურაბიშვილი, გარდა გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ხელმძღვანელი იყო #stumar.